ხალხს ხო სუფრა რა გიჯდებათ? რამდენი ჯდება ეს არის სასწაული, მაგრამ რამდენი შეგვიძლია დავხარჯოთ ეს სხვა ამბავია. ყველაფრის ყიდვას შეძლებთ საახალწლოს? Რა ღირს ახალწლოს უფრა? Ამ კითხვაზე ერთი პასუხი არ არსებობს. Ყველა ოჯახს ახალი წლის ღამე იმდენი უჯდება, რამდენი საშუალებაც აქვს. Რის ყიდვას ახერხებენ ადამიანები? Ამის გასაგებად ბაზარში გავედით. Გავარკვიეთ, რომ ამ წელს სრულად ტრადიციული საახალწლოს უფრა ბევრს არ ექნება. კატასტროფული ფასებია ყველაფერს. ყველაზე მეტად რა არის ძვირი? ყველაფერი ძვირია, ყველაფერს მომატებული აქვს ფასი. ჯერ ვერაფერი იყიდეთ. საახალწლოდ ყველაფრის ყიდვას შეძლებთ? Vera, ნამდვილად ვერა. დაახლოებით რა გიჯდება საახალწლოს უფრა? Რა ვიცი, ალბათ 200 ლარი. ახერხებ ყველაფრის ყიდვას? Არა, ყველაფერს ვახერხებ. ახერხებ ყველაფრის ყიდვას თუ ვერა? მე ვერა. მაგალითად, ხორცი შეიძლება ვერ ვიყიდო. Შეიძლება ქათამი ვიყიდო, თევზი ვერ ვიყიდო. არა. წალილი ვიყიდო. აიგეს. შარშანდელთან შედარებით ბაზარში წინა საახალწლოდ ფასი თითქმის ყველაფერზე უფრო მაღალია. ისევე როგორც წინა წლებში, წელსაც გოჭი და ინდაური ყველაზე ძვირია. წელს განსაკუთრებით გაძვირებულია ხილი და ბოსტნეულიც. ფასები შარშანდელთან შედარებით გაზრდილია წელს? რა თქმა უნდა, რა თქმა მაგას. აი ყველაზე მეტად რაზეა გაზრდილი? ყველაფერზე, აბსოლუტურად ყველაფერზე. ხორცი. ხო, ეს ბოსტნეული, ხორცი, ხილი, რა ვიცი. გაძვირებული საკმაოდ, ყველაფერი, ხორცი გინდა, ყველი გინდა, საკმაოდ საცოდავი ხალხი, საკმაოდ იძულებულია იყიდოს, რა ქნა. ყველაზე ძვირი რა არის, რაც თქვენ გჭირდებათ? შარშან უფრო ძვირი იყო თუ წელს უფრო ძვირი? გოჭის ფასი 180 ლარიდან 300 ლარამდე მერყეობს. 100 ლარიდან იწყება ინდაურის ფასი. ყიდვის ყველაზე დიდი სურვილი მოქალაქეებს სწორედ ამ ორ პროდუქტზე აქვთ, თუმცა ხალხი შეძენას თითქმის ვერ ახერხებს. მავაჭრეები ამბობენ, რომ წელს შარშანდელთან შედარებით მყიდველი საგრძნობლად შემცირებულია. გოჭზე მოთხოვნა მეორეა. ინდაური? ინდაური ხო ვაფშე. ვიდის, ხო იყიდება კარგად? მე მეორე იყიდება და кай фаса. ინდაურის ფასი? ინდაურის ფასი 100 ლარი. 100. 100 ლარი. წელს შემცირებულია კლიენტი? მაგრამ გაყიდეთ ბევრი დღეს თუ არა? ეს ვერა მაგდა. გოჭი გოჭი და რა ინდაური. გოჭიჟის 200, 220, 180, 190 დღეს. კლიენტი როგორ არის? ბევრია? საკმაოდ. შარშან უფრო მეტი იყო თუ წელს უფრო მეტია? Шашан უფრო მეტი. კლიენტი არის? 7 ლარამდე. რატო რას ფიქრობ? რა, იმას ფიქრობ, რომ ესენ დაიაფურვას არენდებიან. ჩვენ გაძვირდება. რამ განაპირობა წელს ბაზარში ხალხის სიმცირე? ყიდვალიც და გამყიდვალიც გუყვება, რომ წელს უფრო გართულდა და გაძვირდა ცხოვრება. ამბობენ, რომ პროდუქტებს შორის არჩევანის გაკეთება უწევთ. რა უნდა იყიდონ და რა არა? მოვაჭრეები კი უკლებენ იმდენს, რისი საშუალებაც აქვთ. ძალიან ძვირია, რა ვიცი, 10 ლარი, 12, 18, 28 ლარი ზოგიერთებზე. მე რა ვყიდულობ, ჩამახო მინდა. შარშან უფრო ძვირი იყო პროდუქტები თუ წელს უფრო ძვირია? წელს უფრო ძვირია. წელს რამ განაპირობა, რომ ნაკლები კლიენტია? ფული არა, რა უმუშევრობ. უნდათ ხოლმე ყიდვა და ვერ ყიდულობე? ვერ ყიდულობ, კი, ბევრი. ფული არა. ეს არის მიზეზი კლიენტის შემცირების? ხო, აბა, ფული არა, ფული როცა არა და გასა. უნდათ ყიდვა და ვერ ყიდულობენ? კი, ვაკლებილები მასე და რავი, რაც შეგვიძლია უკლებთ, რაც არ შეგვიძლია ვერ უკლებთ. ხალხისთვის ფასები მაღალია რძის ნაწარმზეც. 1 კილოგრამი იმერული ყველის ფასი საშუალოდ 14 ლარიდან იწყება. სულგუნის ყიდვა გამართლების შემთხვევაში 20 ლარად შეგიძლიათ. გუდის ყველი კი წელს საშუალოდ 40 ლარი ღირს. მათვისაც შეუძლია, რომ საახალწლოს უფრაზე ყველი ჰქონდეს. ხშირად ფასის გამო სწორედ იმერულს ირჩევს. სულგუნი ღირს 20-22. იმერული? იმერული 17. გუდა? გუდა 40. ყველაზე მეტად რომელი იყიდება? საშუალოდ იყიდება ყველა, ბევრი არაფერი არ იყიდება. იყო წელს ვაჭრობა თუ არა წინა საახალწლოდ? ისე რა. ფული არა აქვს, რა არის? არ ბაზარს საერთოდ არ არის. არის მოთხოვნა ისე? არ ცოტა, ნელ-ნელ. სურვილი აქვს ყიდვის? ა, აქვს, რა ვიცი, აღდულობენ და რა შეზაკმე არ ვიცი. ესეთი წელი არაზოს არ ყოფილა. კილო რა ღირს იმერული? კილო რა ვიცი, 13-14. სულგუნი? სულგუნი 20. ისე არჩევანს რომელზე უფრო აკეთებენ ხოლმე, იმერულზე თუ სულგუნზე? რა ვიცი ახლა, ორივე ყიდულობს ხალხი, მაგრამ უფრო იმერულზე ყიდულობს.
წელსაც ძვირია ნიგოზი. ფასი კაკალზე ხარისხის მიხედვით იცვლება და 20 ლარიდან 40 ლარამდე მერყეობს. ვარკვევთ იმასაც, რომ ყველაზე ხშირად მომხმარებლები ფასის გამო დაბალ ხარისხიანს ყიდულობენ. კიდევ რა არის გაძვირებული? ხილი ნამეტანი, ხილი ნიგოზი, ახლა 30 ლარი ედო. არის 20 ლარი, 25 ლარი, 22 ლარი. არის კლიენტი? კი, ალბათ. წელს უფრო მეტია თუ შარშან უფრო მეტი? შარშან უფრო მეტი. აი, არჩევანს რომელზე აკეთებენ ხოლმე? იაფასიანზე თუ უფრო ძველზე? კიდევ უფრო რთულია ცხოვრება რეგიონებში. სოციალურად დაუცველებისთვის და უბრალოდ ღარიბი მოსახლეობისთვის ახალი წელი დადგება, მაგრამ არა განსაკუთრებული კერძებით. დიდრები კარგად იქეიფებენ და მე უბრალოდ რას ვფიქრობ, ერთი უბრალო იქნებ დაბლი ვიყიდო, ცოტა კაკალიმა გოზინაყი გავაკეთო. რა ვიაბა, რა რითი უნდა შევხვდე? Რა შევწუდები? ძროხის გამონარჩევა ძლებს ვიცნობ მაგ ბიჭებს, ღმერთმა გაახაროს თმომცა. ჭიჭინათებსი ვინც მომცა უშანგი ქვია. და მომცეს უფასოდ მომცეს, რომ კერძი ამ ბორში გავაკეთო რაღაც ამ ნახარში. აი ეგ არის. დედაქალაქთან შედარებით რეგიონებში ფასები წელს შარშანდელთან შედარებით მხოლოდ მცირედით გაიზარდა, თუმცა ის რაც დანარჩენ ქალაქებს თბილისთან აერთიანებს არის ის, რომ კლიენტი ბაზარში თითქმის არ დადის. ხალხი კი ვინც დადის, ბევრს ვერაფერს ყიდულობს. აი თქვენ პირადად ახერხებთ სახალხოს უკვე? მე რა უნდა მოვახერხო? პენსიონერი ვარ, პენსიაზე ვარ და რა უნდა მოვახერხო? თქვენ უკეთესად აღიძი დრო დაიქცა ქვეყანაში. გაძვირებულია ფასები? სულ ყველაფერი გაძვირებულია. რა არ არის დღე გაძვირებული? გაძვირებული რო თქვა, მაინც და მაინც არა, მაგრამ ხალხი არის. ყველაფერი ძვირი და ყველაფერი ყველაფერის ხიძვა ძნელია. შარშან ამ დროს ისეთი ამბავი იყო, იმის წინ კიდე უფრო დიდი, ეხლა ძალიან შემცირებული. 2024 წელს მოსახლეობა განსხვავებულად ხვდება. შეძლებული და მდიდარი ადამიანებისთვის ზღაპრულის უფრას სულაც არ იქნება სანატრელი. ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობას კი არჩევანის გაკეთება მოუწევს, რა დადოს სუფრაზე. ჩვენს ქვეყანაში არიან ოჯახებიც, რომლებსაც საახალწლო სუფრაზე არაფერი ექნებათ.